Mă ușișoc rom lelos es inițiativă, aris ertis mkhriv. Mțteloba ro ragatsa formit. Populistul talgaze, populistul mțteloba tavistavat, rom ragatsa formit gamoiqenon khelonura chekmili edgvari fobiebi da shesavamisat es miuxedavat imisa ro es ახლოს არის ასე ვთქვათ ერთგვარ ფაშისტურ გამოხტომასთანაც კი მათ შორის აი ყველაფერი ეს გამოიყენო სათავისუფლო პოლიტიკური ქულების გენერირებისთვის. Ეს რა თქმა უნდა წარუმატებლობისთვის განწირულია, იმიტომ რომ აქ შემოდის რა თქმა უნდა მეორე კომპონენტი ამ შემთხვევაში შეფასებისთვის მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ ის რომ აბსოლუტურად უპასუხისმგებლოა იმ თვალსაზრისით რომ რა შედეგების მოტანა შეუძლია ჩვენი ქვეყნისთვის მსგავსი ინიციატივების დაძვრას, მხარდაჭერას. Ეს მე მგონი Bolo periodis განმავლობაში ქართულმა საზოგადოებამ შესანიშნავად დაინახა ეს ყველაფერი და რეალურად ყველა ძალიან კარგად აცნობიერებს, მათ შორის ჩვენი ევროპელი პარტნიორები, რომ ეს არის რა თქმა უნდა ძალიან სახიფათო თამაშებში საქართველოს ჩართვის მცდელობა, ვიღაცა ამას აკეთებს გააზრებულად, ვიღაცა აკეთებს გაუაზრებლად, მაგრამ რასაკვირველია, როდესაც ხარ პოლიტიკოსი, მართებს რა თქმა უნდა იყო ზედმი წევნით პასუხისმგებლობით აღსილი, საიმისოთ, რომ საქართველოს არ შეუქმნა ისეთი საფრთხეები, რომელიც რეალურად ძალიან სერიოზული რისკის მატარებელი შეიძლება იყოს. Ამიტომ რა თქმა უნდა არის არამც თუ უბრალოდ კრიტიკულად მიუღებელი ასეთი ტიპის განცხადებები და ასეთი ინიციატივები, არამედ იმავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ეს არის რა თქმა უნდა თავისთავად ძალიან დიდი პოპულიზმის დოზის შემცველი. Ყველაფრის გათვალისწინებით, თუკი ჩვენ ფაქტობრივად დავაკვირდებით ფაქტობრივ მოცემულობას, ყველასთვის ნათელი გახდება, რომ რეალურად არავითარი მიზეზი რაღაცა ფობიების გათესვისთვის ჩვენ საზოგადოებაში რეალურად ობიექტურად არავითარი მიზეზი და საფუძველი ობიექტურად არ გააჩნია. ეს მინდა რომ საზოგადოებამ ძალიან კარგად იცოდეს. მელუზე ფარემი რომ აღარ ჩავდეთ კითხავთ ალტერნატიული ძალების შექმნის ამბიცია, ეს პოლიტიკური გეგმები რეალობასთან რამდენად ახლოსაა? Მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში ეს არის სურვილი პარტია ლელოსგან რომ იპოვოს რაღაცა ადგილი. Ადგილი, რომელიც უზრუნველყოფს მისთვის შედარებით მეტი მხარდაჭერის მოპოვებას, ვიდრე ეს ჰქონდა მაგალითად 2020 წლის არჩევნებზე. Მაგრამ აქ არ ითვალისწინებენ, რომ რეალურად ასე გამოცხადებული საკუთარი თავისთვის მიწერილი რეგალია, რომ ხარ სადღაც ცენტრი, ალტერნატიული ცენტრი და ასე შემდეგ, ეს თავისთავად ვერ ბადებს, რა თქმა უნდა, ვერავითარ შესაძლებლობას, რომ რეალურად გახდეს ვინმე ცენტრი. Ამას ჭირდება რეალურად ალტერნატიული აზრის გაჩენა, ალტერნატიული პოლიტიკური პლატფორმის გაჩენა და არა მხოლოდ უბრალოდ საკუთარი თავისთვის რეგალიის მიცემა, რომ ხარ ვიღაცის ალტერნატიული ცენტრი. Dezinformația de mult a ahloiba. Პირველი, უნდა ვთქვათ, რომ თუ კი აი საქმიანად რეალურად გავეცნობით ამ სამოქმედო გეგმას, მე მგონი ყველა კითხვაზე პასუხგაცემულია იმასთან დაკავშირებით, როგორ აპირებს ხელისუფლება, რომ რეალურად ყველა იმ მიმართულებით, რომელიც არის იდენტიფიცირებული როგორც პრიორიტეტული, ასე ხედავენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები, აი ამის შესრულებას როგორ აპირებს ხელისუფლება. ეს ყველაფერი მე მგონი ცხადად, ნათლად, მკაფიოდ არის გამოხატული აი ამ სამოქმედო გეგმაში. Ყველაფერთან დაკავშირებით არის კითხვაზე პასუხი. Ეს არის რა თქმა უნდა იმავდროულად გეგმა, რომელიც თავაზობს უკლებლივ ყველა დაინტერესებულ მხარეს, რომ იყოს ჩართული, თუკი ამის რეალური სურვილი გააჩნია და რეალურად შესაძლებლობა გააჩნია. მაგრამ რასაკვირველია, არ ვისურვებდი ახლა ოპოზიციის ადგილას ყოფნას, იმიტომ რომ ძალიან ძნელია კრიტიკული შენიშვნის გამოთქმა ამ სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. ამიტომაც დააკვირდით, დაიწყო ასეთი შტაბის კვლევების გამოხატვა, აბსოლუტურად დაუსაბუთებლად, რომ ეს არის ან ზედაპირული, ან ზოგადი და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ეს სამოქმედო გეგმა უნდა იყოს სწორედ ისეთი, როგორც ის ჩამოყალიბდა და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, სიღრმეები, გაღრმავება, კონკრეტული მიმართულებით, კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის ამსახველი იქნება კონკრეტული ნამუშევარი, რომელიც მოყვება ამ სამოქმედო გეგმას. ეს არის გეგმა, რომლითაც ვაპირებთ მუშაობას. რა იქნება ნამუშევარი, ამას დაინახავს საზოგადოება და სხვათაშორის აქ მე აღნიშნო, რომ გარკვეული ნაწილი იგივე ამ სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული უკვე დაწყებულია ამის შესრულება, უკვე ნამუშევარია და უკვე რეალური ნაბიჯებია გადადგმული. მათ შორის მე მაგალითად ყურადღებას გავამახვილებდი ადამიანის უფლებათა
strategia miregebuli როგორც მოიხსენება და იმის მიხედვით სამოქმედო გეგმაზია გაკეთებული აქცენტი რომელიც არის ყოვლის მომცველი პრაქტიკულად მომდევნო 3 წლის განმავლობაში ადამიანის უფლების მიმართულებით და ქონდა ამასთან დაკავშირებით იგივე წინაკვირაში ჩვენ საკომიტეტო მოსმენა სამწუხაროდ ოპოზიცია არც თუ მაინდამაინც დიდი ინტერესით ჩაერთო მათ შორის ამ საკითხის განხილვაში და ეს გვაფიქრებინებს სწორედ რომ მაინდამაინც მიუხედავად შესაძლებლობის მინიჭებისა და გათვალისწინებისა მაინდამაინც დიდი ჩართულობა კონსტრუქციული ჩართულობა ოპოზიციისა როგორც ჩანს მოსალოდნელი არ არის ჩვენ ინკლუზიურ პროცესზე პასუხისმგებლობას თავისთავად ვერ ავიღებთ. ჩვენ შეგვიძლია შესაძლებლობა შევქმნათ იმისთვის, რომ პროცესი იყოს ინკლუზიური, მაგრამ ოპოზიციის ნაცვლად ჩვენ პროცესს ვერ გავხდით, რა თქმა უნდა, ინკლუზიურს. იმიტომ რომ იქ აქვს სრულიად უნიკალური როლი ოპოზიციას, რომლის როლსაც ვერავინ ვერ ითამაშებს. ასე არ ხდება. ჩვენ შევქმნით შესაძლებლობას, ახლა რასაკვირველია, ყველაფერი დამოკიდებულია ოპოზიციაზე. პროცესი იქნება თუ არ იქნება ინკლუზიური, მაგრამ იმ ფონზე, რასაც ვისმენთ ოპოზიციონერების მხრიდან, იმ ფონზე, როდესაც მათ არავითარი ინტერესი არ გამოუვლენიათ, მაგალითად, იგივე სამოქმედო გეგმის განხილვასთან დაკავშირებით ან სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ეს მაფიქრებინებს, რომ მაინდამაინც აქტიური და ინკლუზიური ეს პროცესი ვერ იქნება. კიდევ ერთხელ ვმეორებ, არა ხელისუფლების ბრალით და გამო, არამედ ეს იქნება, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ბრალით. ეხლავე, მიუხვი ყველა. გამოუკიდებლად დაც, იმიტომ რომ აი ეს სამოქმედო გეგმაზე რო ვისაუბრე ადამიანის უფლებების, რომელიც აღნიშნულია პირდაპირ. ეს იყო მას შემდეგ, რაც 8 ნოემბერია. მანამდე არის დაწყებული ამაზე მუშაობა, რეალურად დიდი შრომა გაწეული მთავრობის ადმინისტრაციას, მთავრობას საზოგადოდ ნიკო თათულაშვილი ხელმძღვანელობდა ამუშავებს მუშაობას და ნუ ძალიან დიდი სამუშაოა გაწეული. სულ წინაკვირაში ჰქონდა, ვიდრე ეს გეგმა გამოქვეყნდა, კომიტეტის სხდომაზე მოსმენა კი ეს ნამუშევარია, მანამდე 12 პუნქტის ფარგლებშიც რეალურად ნამუშევარია. ანტიკორუფციულ მიემართულებაზე რო საუბრობთ, გავითვალისწინოთ, რომ ეს არის პრაქტიკულად დაძრული აისბერგი რეალურად ანტიკორუფციული მიმართულებით, რომელიც რეალურად აი კმედითი მექანიზმების სრული სისტემაა გამართული ქვეყანაში, რომელიც უზრუნველყოფს ანტიკორუფციული რისკების დაზღვევას. და ამ თვალსაზრისით აღიარებულია საქართველოს წარმატებები. ყველა, აი უკლებლივ ყველა ანტიკორუფციული შეფასებელი ინსტრუმენტი, რაც არსებობს, ყველას მიხედვით საქართველოს აქვს ძალიან შთამბეჭდავი წარმატებები. მე არ მგონია რომ მე პირდაპირ ვამბობ. ნახეთ როგორ არის. აი ყველა საშემფასებლო ინსტრუმენტი, აი რაც კი არსებობს. უკლებლივ ყველა ავტორიტეტული ამ შემფასებლის მიერ საქართველოს მაჩვენებლები ფასდება ერთმნიშვნელოვნად პოზიტიურად. ძალიან მაღალი და კარგი მაჩვენებლები აქვს ქვეყანას. ამაში დამეთანხმებით. ამის შემდეგ გავითვალისწინოთ, რომ საუბარია ამ სააგენტოს კონკრეტულ ფუნქციურ გამართვაზე. და მე არ მგონია სხვათაშორის რომ ეს არის პრინციპული, იმდენად პრინციპული საკითხი, რომ ამაზეა დამოკიდებული საქართველოს მაჩვენებლები ამ თვალსაზრისით. საქართველოში რეალურად ანტიკორუფციული სისტემა კიდევ ერთხელ მეორე აბსოლუტურად გამართულად ფუნქციონირებს. აბსოლუტურად რასაკვირველია, აბსოლუტურად გამართულად. მე პირადად ჩემ მოსაზრებას მოგახსენებთ, რომ სააგენტოს გარეშეც რეალურად დიახ, რა თქმა უნდა, საქართველოს ჰქონდა შესანიშნავი რეზულტატები ანტიკორუფციული მიმართულებით. არასდროს ეს არც მოგვისაკლისებია. რა კი იყო ამაზე საუბარი, ამაზე წავედით და გადაიდგა ეს ნაბიჯი, რომ მათ შორის პოლიტიკური დისკუსიის მიზეზი არ გამხდარიყო და არ დაზიანებულიყო მათ შორის ეს პრობლემური მიმართულება. ესეც გადაიდგა ეს ნაბიჯი. დამოუკიდებლობის მიმართულებით თუ ვინმე ფიქრობს განსხვავებული შეხედვით, მე ასე არ ვფიქრობ. მე ასე არ ვფიქრობ, ამაზე დისკუსია დაგჭირდება და აქვე მინდა აღნიშნო, რომ მაინდამაინც მზად პირადად მე რო გესაუბროთ იმასთან დაკავშირებით, რაში ხედავენ პრობლემას ეს სამართლებრივი არგუმენტაციაზე, სიმართლე გითხრათ, მე ეს არ შემიძლია, იმიტომ რომ ვერ ამოვიკითხე. ამაზე დაგჭირდება, რა თქმა უნდა, მუშაობა და დიახ, კი, სამწუხაროდ, კი, კონკრეტული ახსნა, რატო არის არასაკმარისი დამოუკიდებლობის გარანტიები, ეს ჩემთვის არ არის კარგად გასაგები, ამაზე დამჭირდება, რა თქმა უნდა, მუშაობა, მათ შორის იმაზე, რომ გავარკვიო, რაში მდგომარეობს ეს ნაკლებობები, რაში შეიძლება ხედავენ. რასაცხადებენ? ეხლა მომისმინეთ, არა, მომისმინეთ ერთი წამი. აბა, ერთი წამი. არ ვერც ერთ შემთხვევაში. არა, ერთი წამი.
Tavici, kitwa, hovna, gaumar, tutara, ciamokali, de tragace, și eu tam fiti, si hoazri, arac, sakamatus, nu dau toi, tam sakit. Opoziția, rodisat, sau brupsu, dezinformație, sau celepsu, heli suplebau, ai acum de ratkma, unde criticul de tunda ganec, tot sore, dam gats, ha doi, bismar, da, sore, dezgahla, dezinformație, rom, rodisat, sazuga doi, bas. Arastor informația sa arculia, nimas tandaka, și rebit, vin. Ra informația sau celebsta asișim, că este gahlat, s-a cutriu, este care mă iubă gahlat, rad să aristau și cine ar fi dezinformația. Arastros, arhopila, se rom, igive, paseul lume, biromul se cepuzneba. Europa, am istina am de gvinmes informația ca eu celebin, am aziara de sau bari. Isrom, salke, europarlament, artan, șeid, leba, condes, canshoi, bulișe, heduleba, da, amazo, kamet, obde, e zarnișne, sunt masu anti, da, sau lurni, anti-europuli, canshobe, bisaris, heli supleba, e snura su casta, nura vis nu șeșleba, e scare mulba. E saris, sore, drode, sa dama hinge bulat, sa zuga doiba și arastori, sa bi stile, bi șef, nastiloben, sore, dezgahla, dezinformația. E aris, ratkma unda, realul, ratkma unda, ratkma unda, amas, ci ildeba, ratkma unda, seriozul, brțo. Camartul iaks, sacartulul sta, aranaclem, camartul iaks, vidre nebismier, aruci candidat sahem tipos, arait europul, eurocaușiri, ceur sahem tipos, sta, se șim, că și amizlia, absolutura, damagere blar, amis ahsnat sta, da sa bute, pa ce realura, picroprom, camartul iaks, sacanum de blocar, ciocoks, amis tmisa puzul, aram holod, ce mi piradișe hedule, mazlu, aram et maciori, tormeti recomandacia rodesat gaica, icuia, nișnul este motivația și. Am istau bazidă, pilda pirapasepsa, mas Eurocomisia, rogorț, martlac, zalien și tambeci de aude, carg, sacanul de blu, charcius. Es, șegidzliet, când pitonat nahut, rogoraris, es, șepasebuli pozitivulat, piton Eurocomisis mier. Am ist șemde, piton, șemdgom reformire basra ceheba, șemdgom gaum jobese basra ceheba, amazeunda vimșciolut, ubrau tarșeidzle, bas pitmiznat balihadu. Da tu sakit ki dapanili ikneba ikambero magalitad 2-2-13 ეგრეთ წოდებული ეს გადაღებული თემა ამას ჭირდება მხარდაჭერა მე პირადად სრულიად გულწრფელად ვამბობ როგორც იურისტისთვის ეს არის კატეგორიულად მიუღებელი პრინციპი ჩემთვის პირადად იმიტომ რომ ამას შეუძლია ძალიან სერიოზული ნეგატიური როლი შესრულება სასამართლოს დამოუკიდებლობის თვალსაზრისით აქედან გამომდინარე მე პირადად ნამდვილად არ მგონია რომ ეს არის კარგი იდეა ქართული მართლმსაჯულების მარეგულირებელი კანონმდებლობის გაუმჯობესებისთვის. პირიქით ეს იქნება კონტრპროდუქტიული. Თუ არის სხვა ინიციატივა, სხვა მოსაზრება, რომლის შედეგადაც ჩვენ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ეს საკანონმდებლო ჩარჩო, რასაკვირველია, ამას დიდი ინტერესით გავეცნობი და პირადად მე მხარსაც დაუჭერ, მაგრამ ესეთი იდეა უნდა გაჩნდეს. დეპოლარიზაციაზეც იყო კითხვა. დეპოლარიზაციაზე რასაკვირველია, რომ ჩვენ შეიძლება გარკვეულწნებებს რაღაცა სახე შეუცვალოთ და ახალი ფორმულირებები მოვნახოთ, მაგრამ რასაკვირველია, საგანთა არც ერთება უცვლელი. Როგორც იყო ეს 12 რეკომენდაციის ფარგლებში ეს სიტუაცია ამ თვალსაზრისით, შესაძლოა მხოლოდ ხელისუფლებაზე ნამდვილად არ ყოფილა დამოკიდებული დეპოლარიზაციის მიმართულებით, რაიმე გარღვევა რომ მოგვეხდინა, რასაკვირველია, იგივე რჩება ეს მოცემულობა. ოპოზიციაზეა დამოკიდებული ბევრი რამ. იმიტომ რომ ეს არის სუბიექტებს შორის პროცესის დამახასიათებელი უნდა იყოს. ხო, აი გარკვეულ სუბიექტებს შორის ურთიერთობა როგორია, ამის ამსახველია ეს დეპოლარიზაცია და პოლარიზაცია. ასეთ ფონზე მხოლოდ ერთი მხარისთვის პასუხისმგებლობის აკიდება და მეორეს აბსოლუტურად ისე რომ რასაკვირველია რომ ეს არ იქნებოდა მართებული, ოპოზიციას აქვს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა, როლი, ვალდებულებები, რომელსაც სამწუხაროდ მაინდამაინც ისე გულისხმიერებით არ უდგება. Ho, sakme rashia, gavide. Gavide. Ai tu shegidzliat martla gulchpelat vambob, tu tken shegidzliat, gavide. Me Venetsiis komisiis am daskunas, chodesats gavetsani. Ik tseria martlas tseria kritikuli mosazreba gamotkmuli da tsulebis saqiroebazia saubari, magram samartlebrivi argumentatsia rats me simartle gitkhrat ver unakhe. Იქ არის დასაბუთებაში მაგალითად მიშელის დოკუმენტზე მითითება რომ თქვა ასე უმჯობესი იქნება თუ ეს დაყვანილი იქნება პოლიტიკური გემოვნების საკითხამდე
ასეთ შემთხვევაში ეს არ შეიძლება ამას დაერქვას, რომ ეს არის სამართლებრივი ნაკლოვანება, რომელიც სისტემას გააჩნია. Თუ იარსებებს ასეთი დასაბუთება, დიდი ინტერესით მოვისმენ და ამის მიხედვით დავგეგმავ ჩემ პოზიციებს. Მაგრამ ამ ეტაპზე ნამდვილად არ მეჩვენება, რომ რაიმე სამართლებრივი ნაკლოვანება გააჩნია არსებულ საკანონმდებლო ჩარჩოს, რომელიც დღეს საქართველოს გააჩნია. Არ მიმაჩნია ასე. Da, უბრალოდ მარტო ის, რომ ვინმე შეიძლება პოლიტიკური გემოვნებიდან გამომდინარე, თუნდაც სამართლებრივი გემოვნებიდან გამომდინარე, მიაჩნდეს, რომ საკითხის სხვაგვარად დარეგულირება უკეთესია, ეს არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი არგუმენტი, რომ ავტომატურად გადაწყვეტილებები შეიცვალოს. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის კრიტიკული არგუმენტი. გამიგეთ. მე მგონია, რომ გაცილებით ფართოა. Მე ვფიქრობ, რომ გაცილებით ფართოა ამ შემთხვევაში ფართია ის აქტივობა, რომელსაც მოიცავს ეს სამოქმედო გეგმა. ამ შემთხვევაში საუბარია უფრო გლობალურ მიზნებზე და უფრო მნიშვნელოვან ამოცანაზე, რომელიც არის განსაზღვრული გეგმით. Და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს გეგმა მოიცავს მათ შორის ყველა უკლებლივ, ყველა მიზეზის მოსპობას ნებისმიერი კრიტიკული მოსაზრებებისთვის, რომელსაც შეუძლია რეპუტაციულად დააზიანოს საქართველოში მომავალი არჩევნები. Ეს პროცესი არ გამხდარა დღეს შეუქცევად, ამათი დაშლის და დანგრევის პროცესი. Ეს პროცესი დაწყებულია უკვე საკმაოდ დიდი ხანია და მინიმუმ რამდენიმე თვის წინ პრაქტიკულად გადაწყდა, შეუქცევადად გადაწყდა, რომ ეს პარტია, როგორც ასეთი ნაციონალური მოძრაობა, მიუხედავად იმისა, ამ სახელწოდებას ვინმე შეინარჩუნებს, თუ არ შეინარჩუნებს, აღარ იარსებებს საქართველოს პოლიტიკურ ველზე. Ეს შეუძლებელია უბრალოდ, რომ შენარჩუნდეს ეს პარტია აი ამ დიდი რყევების და დიდი კატაკლიზმების შემდეგ, რასაც ადგილი ჰქონდა ამ პარტიაში, შენარჩუნდეს როგორც იგივე სახით და იგივე ფორმით, როგორც ეს არსებობდა მანამდე. შესაბამისად, ეს გარდაუვალია მარცხი, რომელიც უკვე იწვნა ამ პოლიტიკურმა პარტიამ და მომავალშიც, რა თქმა უნდა, ეს პროცესი ვერ შეჩერდება. Მით უმეტეს, რომ აი ამ თავდაღმართჩენავალი ამ პოლიტიკური პარტიის თავდაღმართჩენის შესაჩერებლად და დასამუხრუჭებლად მიღებული ნებისმიერი ზომა იყო წინასწარმეტყველებელია, რომ იყო რასაკურველია წარუმატებლობისთვის კვლავ განცხადებული. შესაბამისად, ამ მოცემულებაში მე არ მგონია, რომ ვინმე იმედით უნდა იყოს განწყობილი ამ პოლიტიკური პარტიის შენარჩუნებასთან დაკავშირებით. ეს გადაწყვეტილი ამბავია და მხოლოდ დროის და ტექნიკის საქმეა, უკვე როდის დამთავრდება რეალურად ეს პოლიტიკური პარტია. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მიზეზი, მთავარი მიზეზი იყო, რომ რეალობას მოწყვეტილი იყო ეს პოლიტიკური პარტია. ეხა იმ ფონზე, როდესაც უმძიმესი პოლიტიკური წარსული გაქვს, უმძიმესი, ურთულესი შეცდომებით და შესაბამისად ძალიან სერიოზული წინაღობა საზოგადოებაში, ასეთ ფონზე იგივე რიტორიკის გაგრძელება და მათ შორის იმაზე დაყრდნობით, რომ შეგიძლია საზოგადოება ყველაფერში დაარწმუნო, რის სურვილიც გექნება ნებისმიერ თვილში, ამ განწყობით, როდესაც ელაპარაკები საზოგადოებას, იქ რასაკვირველია აბსოლუტურად განწირულია ნებისმიერი პოლიტიკური აქტივობა მარცხისთვის. აქედან გამომდინარე, მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში სხვა მიზეზი უნდა ეძებოს ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი წარუმატებლობისა, გარდა მათ მიერვე დაშვებული შეცდომისა და არასწორად შერჩეული სტრატეგიების. არ ვიღაცა მითხრა უბრალოდ ეს ამბავი, ნახვით მაინდამაინც თავი არ მომიკლავს. არ ვიცი, რაღაცა უცნაური, იცით მიზეზი რა იყო? ეს იყო, ხო, მე არ მგონი, არა, არცერთ შემთხვევაში ამას არ დავეთანხმები და არცერთ მოსაზრებას არ დავეთანხმები. პირდაპირ გეტყვით, ამ დრომდე რაც კი გავრცელებულა ინფორმაცია, უკლებლივ ყველასთან მიმართებაში შემიძლია სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ არცერთ მათგანს არ მიუცია მიზეზი არავისთვის, რომ ეთქვა, რომ ეს არის პოლიტიკური რეპრესია რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაში. ნებისმიერ სიღრმემდე შეგვიძლია ამას ჩავყვეთ და რეალურად ყველა კარგად გავერკვევით, რომ ეს არის უბრალოდ სწორი მენეჯმენტის ამბავი და არა ვინმეს მიმართ პოლიტიკური რეპრესია. აი, ვინც კონ, ვისაც ქონდა სისტემაში ისეთი მდგომარეობა, როდესაც რაღაცა გაუმართავობით შეიძლება ვინმე სარგებლობდა, აი ამის წინააღმდეგ ბრძოლა რასაკვირველია არის პირიქით აბსოლუტურად მართებული სულა და მართებული გადაწყვეტილება და დამოკიდებულება. პირიქით სრული მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, თეატრულ კენს ჩვენ.